ძალიან მნიშვნელოვანი იყო დღევანდელი უმცირესობის ხდომა, რამდენადაც პირველად მოხდა, როდესაც ჩვენ მოვისმინეთ უშუალოდ პრემიერ-მინისტრის და ყოველთვის ველოდებოდით მისგან მოგვესმინა სამთავრობო პროგრამა. ძალიან სამწუხარო არის, რომ ფორმითაც ცოტა გაკვირვებული ვიყავით, იმიტომ რომ ჩვენ ველოდებოდით მისგან რაღაც მოკლე, თუნდაც მოკლე პრეზენტაციას, რას გეგმავს, რის გაკეთებას, მაგრამ მან ეს არის სურვა და მოგვიწია კითხვა პასუხის რეჟიმში გადაგვეტანა საუბარი. სამწუხარო არის, რომ საარჩევნო პროგრამა არის განსხვავებული, წარმოდგენილი სამთავრობო პროგრამა არის განსხვავებული, ანუ აღარ იმეორებენ ყველა იმ დაპირებას, რაც იყო საარჩევნო პროგრამაში და შემდგომ უკვე გუშინ, როდესაც ჩვენ გვქონდა კომიტეტების განხილვები, კომიტეტების ხდომებზე მინისტრობის კანდიდატებმა დააფიქსირეს თავიანთი პოზიცია, რომ არ ეთანხმებიან სამთავრობო პროგრამაში წარმოდგენილ საკითხებს. მაგალითებით შემიძლია დავასახელო, ეს ეხებოდა მაგალითად პროკურატურის სისტემას, იმას თუ როგორ მოხდება ამნისტია, იმას თუ როგორ გადაისინჯება ცისხლის სამართლის საქმეები. ჩვენ ვერ დავინახეთ ხედვა, როგორ აპირებს ახალი მთავრობა ყველა იმ დანაპირების შესრულებას, რომელიც მათ ხალხს მისცეს. 200 ლარამდე პენსიის გაზრდა, სოფლის მეურნეობის დაფინანსება, რომ გაზაფხულზე ყველა სამუშაო იქნება დაფინანსებული, გლეხებისთვის მაგალითად ის, რომ როდის მოხდება ახალი სამუშაო ადგილები შექმნა, რამდენი ახალი სამუშაო ადგილი შექმნა, იგი იგმება. ბატონმა ბიძინა მოარყო ის მისი თანაგუნდელების მიერ წინასაარჩევნო პერიოდში გავრცელებული ინფორმაცია, რომ ათასობით ახალი საწარმო უნდა გაიხსნას, მან ეს არ დაადასტურა. მან ასევე არ დაადასტურა ის, რომ თუ რავადებში მოხდება პენსიის გაზრდა, როგორ მოხდება ჩვენი თანამოქალაქეებისთვის მნიშვნელოვანი პრობლემების დანარჩენა. მან დაადასტურა ის, რომ ნამდვილად იმ შემთხვევაში, თუ სახელმწიფო ბიუჯეტი არ გაწუდება პენსიის გაზრდას, არ გაწუდება სოფლის მეურნეობის დაფინანსებას, ჯანდაცვის უზრუნველყოფას, ის საკუთარი თანხით დააფინანსებს, მაგრამ არ დაუკონკრეტებია თანხის რა ნაწილს გაიმეტებს ის ამ საქმისთვის. ეს ერთის მხრივ უცნაური მოდელი არის, იმიტომ რომ არც ერთ სახელმწიფოში არ არსებობს ამის პრაქტიკა, გამოცდილება, რომ ადამიანი საკუთარი ფულით აფინანსებდეს საქვეყნო საქმეებს. ჩვენ გვაინტერესებს ეს, როგორ მოხდება, რა თანხას გაიღებს ის სახელმწიფო ბიუჯეტისთვის, ეს რამდენად სწორი იქნება და რა მოხდება იმ წელიწადნახევრის შემდეგ, როდესაც ის უკვე აღარ იქნება პოლიტიკაში და ამ ფულს აღარ ჩადებს სახელმწიფოს ბიუჯეტში. ერთიანი ნაციონალური მოძრაობა ვერ დაუჭერს მხარს მთავრობის პროგრამას, თუმცა იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ პატივს ვცემთ ქართველი ხალხის ნებას, რომელთაც უმრავლესობით მხარი დაუჭირეს ქართულ ოცნებას, რა თქმა უნდა ჩვენ არ დავიწყებთ პროცედურულ ომს, პროცესის გაჭიანურებას იმისთვის, რომ დროზე დამტკიცდეს მთავრობის შემადგენლობა იმ სახით, რა სახითაც სურს ეს ბიძინა ივანიშვილს, რაც შეიძლება დროზე დაიწყოს მათ მუშაობა და შემდგომში უკვე ჩვენ იმის დაკვალდაკვალ, თუ რა ახალ შემოთავაზებებს გააჟღერებენ და რა კანონ პროექტებს შეიმუშავებენ, განვაგრძობთ იმის უზრუნველყოფას, რომ ერთის მხრივ მათ შევახსენოთ წინასაარჩევნო დაპირებები, რომლითაც ისინი მოვიდნენ ხელისუფლებაში, და მეორეს მხრივ არ დავუშვათ ჩვენი ქვეყნის დაბრუნება წარსულში, არ დავუშვათ ჩვენი ქვეყნის რუსიფიკაცია, უზრუნველყოთ ჩვენი ქვეყნის ინტეგრაცია ნატოში. შეაფასებ პრემიერ-მინისტრობის კანდიდატის გამოსვლას იმ კომპონენტებს, რაც უკავშირდება სახელმწიფო მართვას პროექტებს. მე ჩემ გამოსვლაშიც ვთქვი და ალბათ ამოურჩეველმა და რა თავარია საზოგადოება მიაქცია ყურადღება, არ ვარ ჩასაფრებული პოზიციიდან, უბრალოდ ძალიან კონკრეტულ ფაქტს ვამბობ, რომ არც ერთი ვადა, არც ერთ დაპირებასთან დაკავშირებით არ გაიცა. არც პენსიების მომატებასთან, არც იაბ კრედიტებთან საუბარი იყო მახსოვს 3% კრედიტებზე. როდის იხვნება, საშემოდგომოდ იხვნება ყველა ეს მიწა, რასაც შეპირდნენ მოსახლეობას გაზაფხულზე, შემდეგ შემოდგომას. ერთადერთი რაც კონკრეტული გავიგეთ, იყო რომ წელიწადნახევარში აპირებს წასვლას, ყოველ შემთხვევაში ასე თქვა, მაგრამ მე არც იმას გამოვიცხავ, რომ ესე შეიძლება. ვერც ერთი კონკრეტული ვადა ეხლა არ ვიცი, მართლა შეიძლება გამომეპარა და ვერ მივაქცე ყურადღება. არ გაიცა არც ერთი კონკრეტული ვადა დაპირების შესრულებს. იმ დაპირების, რომლებიც ოცნებებს უკავშირდებოდა, იმ დაპირების, რომლებიც თავიდანვე მიგვაჩნდა და მიგვაჩნია, რომ არარეალურია. და აქედან გამომდინარე იყო ის, რომ რა სიკეთეც შეეძლებოდა ბრჭყალებში ამ ყველაფრისგან მიგვეღო, ალბათ იქიდან გამომდინარე თხოვენ, რომ მესამე ანეკდოტი მაინც მოიყოლა ჩვენთვის, რომელთაც მართლა ძალიან 1200 ადამიანი ძალიან კარგად ვერთობით და ხალისობით და ვაფასებთ მის ძალიან ორიგინალურ იუმორის გრძნობას. თუმცა ესეც ვერ მივიღე. რადგან ვერ მივიღე, პირიქით მე შევთავაზე, ასე ასეთი მის ბატონი პრემიერობის კანდიდატის სტილში იუმორი, რომ
ესე იგი ასეთი ანეკდოტი გაჩნდა, რომ ბიძინა ივანიშვილს ეკითხებიან, ბიძინა ივანიშვილს ეუბნებიან, შედი კაცო ნატოშიო. ბიძინა ივანიშვილი პასუხობს, შევიდე რა, იმნაირი კი არაო. აი თქვენს არ გაგეცნათ ეს თქვენ მიტუ ადამიანი ფრაზა და აი ასე ხდებოს.